Дила, თხუთმეტი მაისი, დაახლოებით დილი 7 საათია. აგერ მოჩანს სვეტი ცხოველი უკან, ჯვარი. ეს ჩვენი ულამაზესი ქვეყანა, ჩვენი ულამაზესი საქართველო. დიახ, უნარო ხალხის ხელშია საქართველო. დიახ, აბსოლუტურად არ მომწონს მე ის, რაც ხდება საქართველოში. ისევე როგორც ბევრ თქვენთაგანს, ბევრ ახალგაზრდას, ბევრ მშობელს არ მოგწონს. იმიტომ რომ კერძო პირების ლილოს სათამაშო ეზო გახდა საქართველო. დიახ, მე არ მომწონს რუსთაველზე ნარკოტიკით გაბრუებული მოცეკვავე ბავშვები. დიახ, მე არც ის არ მომწონს, რომ ეს ბავშვები კლუბში დაარბიეს. დიახ, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანს აქვს უფლება თავად აირჩიოს თავის ცხოვრებას, რა გაუკეთოს, რაში გამოიყენოს, გაანადგუროს ის, იკაიფოს თუ ადამიანურად იცხოვროს. მე მინდა მივმართო ყველა ახალგაზრდას, მათ მშობლებს და ზოგადად ჩვენი პატარა ლამაზი ქვეყნის დამახინჯებული ცხოვრებით გამწარებულ ხალხს მინდა მივმართო. შემოკარგებო გამოსავალი იმაში არ არის, რომ ერთმანეთს ვატკინოთ, ერთმანეთი ვლანძღოთ, ერთმანეთს ვცემოთ. მოვდიოდი აქეთკენ და ვფიქრობდი ამ ყველაფერზე, დილიდან გავიღვიძე, ადრე ფეისბუქში ჩავხედე და ის მარში, ეს მარში, ის მიტინგი, იქ ეს გაბრუებული ახალგაზრდები. კი, მესმის რომ ამ მიტინგზე, რომელიც ძალადობას აპროტესტებდა, უამრავი კარგი ახალგაზრდა დგას, საღად მოაზროვნე ახალგაზრდა დგას, ფხიზელი ახალგაზრდა დგას და მართლაც თავისუფლებას იცავს. მაგრამ ჩემო კარგებო, თქვენ ხომ გესმით, რამდენად ჭუჭხს ცხებს ამ თქვენს მაღალ იდეალებს? თავისუფლებისათვის ბრძოლა მართლაც მნიშვნელოვანი ბრძოლა, მაგრამ ნარკოტიკით გაბრუებული და კლუბური მუსიკის ფონზე, ჩემო კარგებო, ეს იძენს რაღაცა ის სასწაულ კარიკატურიზმს და დასაცინები ხდებით. სამწუხარო დასია, სამწუხარო დასია. და საბოლოო ჯამში რას ვხედავთ? რა დასკვნა გამოგვაქვს? თავისუფლებისათვის კი არა, კაიფისათვის მებრძოლი ადამიანები გამოდიხართ. და მშობლები, მარშით, ამ პროტესტის საპროტესტო მარშით, ფაქტიურად მშობლები, თუმცა იქ ახალგაზრდაც მეტია, რომლებიც წავიდნენ იმისათვის, რომ ახალგაზრდები ცემონ. დიახ, არც ერთ მშობელს არ უნდა, რომ მისმა შვილმა იკაიფოს, რა ვიცი, ჩემი აზრით, მე როგორც ორი შვილის დედა, დარწმუნებული ვარ, რომ არც ერთ ნორმალურ მშობელს არ ენდომება, რომ მისმა შვილმა იკაიფოს. კი ბატონო, ყველა ადამიანს აქვს არჩევანის უფლება, ყველა ადამიანს შეუძლია, რომ გაინადგუროს თავი და დამერწმუნეთ ნარკოტიკის არჩევა, თავის განადგურება, და შეიძლება იმ დაღუპული ახალგაზრდებიდან ზოგიერთი, არ ვიცი, პირველად სინჯავდა იმ ნარკოტიკს და შეხვდა უხარისხო ნარკოტიკი და გარდაიცვალა ადამიანი. და როდესაც აი ამ გაბრუებას ირჩევთ, ჩემო კარგებო, თავის მოკვლას ირჩევთ. კი ბატონო, თქვენ გაქვთ ამის უფლება, რომ თავი მოიკლათ, მაგრამ
მაშინ იქნებ უცებ გააკეთოთ ეს და არ დატანჯოთ არც თქვენი თავი და არც თქვენი ახლობლები. და როდესაც ამას გადაწყვეტ ნელ-ნელა თავის მკვლელობას ნარკოტიკის მეშვეობით. ჯერ თქვენ დედას მიუბრუნდით და იმას ჩასცხეთ გულში ლახვარი. იმიტომ რომ გასწივი ხართ, რომ ჩემი სხეული მე მეკუთვნის, ჩემი თავი მე მეკუთვნისო, ასე არ არის. კი ბატონო, შენ გეკუთვნის, მაგრამ შენ მშობლებსაც ეკუთვნის. და შენს თავს რომ ანადგურებ, იმეტირებ. მშობლებსაც ანადგურებ. შენს ქვეყანას ანადგურებ. როცა შენს თავს ანადგურებ. ხო და ამას რო დააპირებ, ყველა ახალგაზრდას მიმართა. ჯერ შეგიძლია მშობლები დახოცო? მერე გახვიდე ბაბუა ბებიების საფლავზე და იქ მოისაქმო. და მერე წახვიდე საკაიფოდ. იმიტომ რომ იცოდე შენი кайფით სწორედ ამას აკეთებ. იმ შობლებს კიდევ რომლებიც ამ ბავშვების დასარბევად წავიდნენ. არასოდეს აგრესიას არაფერი კარგი არ გამოუწვევია, აგრესია იწვევს მეტ აგრესიას და რა გამოდის რომ ამ პატარა ქვეყნის მოქალაქეები, მშობლები და შვილები ერთმანეთს ვცემთ, ვტყეპავთ, ვაგინებთ, ვანადგურებთ და ჰოი, ამით თურმე ქვეყანა აშენდება. ან კლუბში ხვანცალით და кайფით აშენდება ქვეყანა. ქვეყანას მიხედვა უნდა და ხალხი რით არის დაკავებული. გული მტკივა პირდაპირ ამას რომ ვუყურე. მართლა გული მტკივა. ისე მშობლებს მოუწოდებ შემოკარგებულ. იმის ნაცვლად რომ სხვის შვილებზე ამხედრდეთ, მე მგონი ჯობია ყველა. არ ვიცი, мама, დედა, ბიძა ხო ყველას ყავს. ვინც იქ იდგა იმ ბავშვებს, მივიდეს, ხელი მოკიდოს და თუნდაც ძალით სახში წამოათრიოს და უთხრას რომ შვილო. აი ამ კონტექსტში თავს იმაიმუნებ და იჯამბაზებ. თავისუფლებისათვის ერთად ვიბრძოლოთ, კი ბატონო, დავდგებით თქვენს გვერდზე თავისუფლების ბრძოლაში, თავისუფლებისთვის ბრძოლაში, მაგრამ ნარკოტიკებით გაბრუებული არა. ძალიან არასასიამოვნო სიტუაცია, ძალიან ცუდი სიტუაცია. უნარო ხელისუფლება, გამწარებული, ერთმეორეზე აჯანყებული ხალხი. და ახალგაზრდები, რომლებიც ალბათ ამ უნარობისა და სიმწარის შემყურეები თავს იბრუებენ кайფით და ამაში ხედავენ გამოსავალს. მაგრამ ერთმეორის ლანძღვაში და დარბევაში არ არის გამოსავალი ჩამოკარგება. მოდი ვილოცოთ. ჩვენი შვილებისთვის ვილოცოთ. ჩვენი ქვეყნისთვის ვილოცოთ. გამარჯობათ. აბეს ვადილა რევოლუცია. მადლობა დიდი. მადლობა. დილი შვიცაც ვარდი მივიღე. ეთყობა რაღაცას კარგს ვაკეთებ და ამიტომ ნიშანია. ჩემოკარგებო თავისუფლება და ცხოვრების ტკბობა. კლუბში ხვანცალი არ არის და ნარკოტიკებით გაბრუება და кайფი და თვითმკვლელობა არ არის. ცხოვრება გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია, გაცილებით უფრო საინტერესოა და გაცილებით უფრო სასიამოვნოა ვიდრე კლუბში ხვანცალი და მითუმეტეს кайფი. кайფი არის გზა არსაით, кайფი არის გზა თვითმკვლელობისაკენ. აი აგრესია არის გზა არსაით. ისედაც ერთი მუჭა ხალხი სულ უფრო ცოტავდებით.
გადაშენებადი ერი ვართ ხალხო და რითი ვართ დაკავებულები. ყველა დედას მოვუწოდებ, რომ მოდი ვილოცოთ დედებო. მოდი ნუღარავის გავლანცხავთ. ნუღარავის გავაკრიტიკებთ. არავის შვილისკენ თითი არ გავიშვიროთ, იმიტომ რომ შეიძლება უცებ შენი შვილი აღმოჩდეს იმ ადგილზე. ასეთ შესაძლებელია. დარწმუნებული ვარ იმ გოგონას მშობლები ძალიან ცუდ დღეში არიან. მე 9 აპრილის მემორიალზე რომ მიცეკვა მუტინო, ალბათ არც იფიქრა რაზე იდგა და რაზე ცეკვავდა. და ეხლა ამის გულისთვის ჯვარზე ნუ გავაკრავთ ამ პატარა უტვინო ბავშვს. ერთი სიტყვით მე მოგიწოდებთ, რომ ლანძღვაგინებას მოურჩეთ. ერთმანეთის განადგურებას მოურჩეთ გვეყოს. საკმარისია. საკუთარ თავებს, საკუთარ ცხოვრებას და საკუთარ ქვეყანას მივხედოთ. და საკუთარ შვილებს კიდევ. დედებო, მოდი ვილოცოთ. სულის სიმშვიდე ვუსურვოთ ჩვენ შვილებს, ჩვენს მამაკაცებს. ჯანმრთელობა ვუსურვოთ, ფიზიკური, სულიერი და ფსიქიკური, სრულიად საქართველოს. მადლობა. იმედია ჩემი ნათქვამი თქვენს გულებს მივა თქვენს გულებამდე. და დაგაფიქრებთ, რომ აგრესიით, ლანძღვაგინებით და кайფით საქმე არ კეთდება ხალხი. მადლობა.